თათია, ეს რა არის? რა მაგარი რაღაცაა? ჰამაკი გაუშალე დათუნას და ესე უნდა წავიყვანო სამსახურში. კი არ არის მაგის ღირსი. მათხოვარი ეგ, მაგრამ თან ცოტა გარგარსაც ჩავუყრი. გაფლაშული რო აქვს ის კუჭი, რომ დაეგდოს და ჭამოს. ვაიმე რა მაგარია, მეც მინდა ესე. თაკო, ეხლა შენც არ ჩამოგაგდო მანქანიდან, შენ რა გინდა მე არ ვიცი, მიხედე შენ საქმე. მოდი, მოდი დაეგდე. ჰამაკი გაგიშალე, მოდი. გადაწექი და გარგარიც დებს მანდ, რომ შეჭამო. ხო. წამოწექი, გაიხადე ფეხზე, მიდი. ხარ ღირსი შენისა თქვი, ხარ ღირსი? ვაიმე თათია, თუნცე եմ პატივს მეცი. როგორ აქცი არ იმსახურებ? არა. არ არის მე მგონი ღირსი, იცი? თათია, დაძარი მანქანა, გავაქანოთ. აბა, ნიავი მოდის? მოგწონს ჰამაკი თვითონ. ჯერ რატო ჭამ გარგარს, ჯერ შეიგრძენი ჰამაკი მოგწონს? ვისი გარგარის? ჩადი რა, არა, არ მინდა გეხვეწები რა, ჩადი! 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 ვაიმე! არა ხარ ღირსი, ჩადი! აშალე ჰამაკი. ვინც იმსახურებს იმას დავაწვე. ჩადი! გადავწვე თათია. და შენ ჩადი, სად უნდა გადაწვე ერთი გამაგებ. ჩადი! ჩადი! დათუნა, მომეცი ეგ გარგარი. მომეცი ეგ გარგარი. აი ეგრე. წადი ეხლა. აქ ხომ არის? მე მაინც დავსვამ.